გამოშვების ბოლოს ფოტო, რომელიც სოციალურ ქსელში გავრცელდა, ფოტოზე ჩანს, რომ ნიკა მელია საბურთოს რაიონის ერთ-ერთი მაჟორიტარული კანდიდატის ქართული ოცნებიდან დავით ზურაბიშვილის საარჩევნო შტაბთან სავარაუდოდ შტაბის წევრს ხელს ართმევს. Савароводот ми камелия да срула ригит амовчевлебтан шехведра да ахла ис конкурентების პარტიაში ატარებს წინას არჩევნო კამპანიას. ეს დაახლოებით რას გავსნინი, ანუ ბარსელონასა და რეალის თამაშის წინ, რომ მივიდეს ბარსელონის ტრენერი, მწვრთნელი უпростоრად ბოდიში რეალის გულშემატკივრის ბანაკში და ჩამოართოს თვითონს ხელი. დაახლოებით მაგ სტილის ფოტო იყო. საინტერესო იქნებოდა ის. საინტერესო შედარება, რამდენად მიუხვდი მე ამ შედარებას, ვერ გეტყვის, ვერ ვერკვევი კარგად ფეხბურთში, შემიძლია მოდის კომპანიებზე გაგიკეთო მსგავსი, თუმცა გაგვიგრძელდება გამოშვება.